გამარჯობა, ჩემოკარგება, მოგესალმებით ყველას ჩემ არხზე. ტრადიციულად უღრმესი მადლობა ყველას, ვინც მიყურებს. უღრმესი მადლობა მხარდაჭერისთვის, კეთილი სურვილებისთვის, გამოხმაურებისთვის. Მადლობა იმისთვის, რომ არხის გახსნის დღიდან ჩემს გვერდით ხართ. Ჩემს მოტივაციას უფრო და უფრო ამაღლებთ, ასე თქვენი კარგი დამოკიდებულებისთვის, თბილი დამოკიდებულებისთვის. ერთი რამე მინდა მხოლოდ აუღნიშნო იმათთვის, ვისაც არ მოსწონს ჩემი ლაპარაკი, თუ იმდენს რამდენს ვლაპარაკობ, თუ ვინმე აღიზიანებს, კი ბატონო, ნუ მოუსმენთ, გადაახვიეთ ის შესავალი. ალბათ ბევრისთვის საჭირო ინფორმაციას ვაჟღერებ და ვლაპარაკობ, ხო? რაღაცას რო იმაშვები, თქვათ, ხას უსმავ რამე საკითხებს, რაღაცას ვხსნი. არ გაინტერესებთ? გადახვევას ბევრი არაფერი არ უნდა, ან სულაც უყურებთ მორჩა, არავინ არ გაძალებთ. ეს ერთი. ალბათ ბევრს დაგაინტერესდა, შემამჩნევდით ხელზე ამ წარწერას. მინდა ეს წარწერა აგიხსნათ, რას ნიშნავს. ეს არის რუნა ფორმულა, რუნებით დაწერილი ფორმულა, რუნა სკრიპტი. თქვენთვის ახლა ეს სპეციალურად დავწერე ქაღალდზე, დავდებ აი ესე, რომ დაინახოთ კარგად. Შეგიძლიათ მერე კადრი დაასტოპოთ ან დასკრინოთ, თუ ტელეფონებით უყურებთ, და იგივე ნახაზი გააკეთოთ. შეგიძლიათ აი ამ ხელა ზომაზე ან ცოტა უფრო პატარა ფლომასტერით და აგიხსნით ახლა რა ხდება აქ და ეს რისი ფორმულა. ეს არის ფორმულა სახელით სარკე. არ არის თქვენთვის სახიფათო, ამიტომ გადავწყვიტე, რომ თქვენთვისაც მომეცა ეს ფორმულა. რუნები, როგორც წესი, არ არის სათამაშო, ეს იგივეა უცოდინარ ადამიანს, რომ მისცე რუნები, აი ეს საზოგა რაღაცა ფორმულების, ნი არის ბევრი არხი, რასაც უყურებ და აკეთებენ ესეთ რაღაცეებს, მაგრამ გაფრთხილებაც აუცილებლად უნდა მოყვეს. რუნები აქვს უდიდესი ძალა. ეს არ არის მხოლოდ ასოები. Ну, რა თქმა უნდა, ახლა თუ რიტუალი არ ჩაატარე, არ გააქტიურე და ასე შემდეგ, იმხელა ენერგეტიკას და დატვირთვას არ ატარებს, მაგრამ თავის ძალა მაინც გააჩნიათ. გაუცნობიერებლად რამე საშიში ფორმულის მიცემა, რაღაცა ისეთი ფორმულების მიცემა და სწავლება არ არის სწორი, ეს იგივეა, რომ პატარა ბავშვი დატენილი თოფი მისცე ხელში, ან ლიმონკა მისცე ხელში, წარმოიდგინეთ. მე თუ კი როდესმე კიდევ ესეთ რაღაცას იმას ვიზავდა, ალბათ საჭიროება მოიტანს დრო და დრო ანგზების გახსნაზე ან რაღაცაზე გავაკეთებ ფორმულას და გაგიზიარებთ, აუცილებლად რა თქმა უნდა გავაკეთებ ისეთ ფორმულას, რომელიც უსაფრთხო იქნება თქვენთვის, რომელსაც არ სჭირდება განსაკუთრებული გააქტიურება, რომელიც საფრთხეს არ შეიცავს, სირთულით არ გამოირჩევა და შევეცდები მაქსიმალურად დაგიცვათ. რაც შეეხება რთულ ფორმულებს და ისეთ სიტუაციებს, სხვა ადამიანზე ზემოქმედება იქონიოს, ჯანმრთელობას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ამას რა თქმა უნდა არ გავაკეთებ პირად ეთერში. როგორ წესი, როდესაც რუნებს ვიყენებ სხვა ადამიანებისთვის სხვადასხვა საჭიროების გამო, ყველას ურჩევ ინდივიდუალურ ფორმულას, ყველასთვის ინდივიდუალურად იმ სიტუაციის შესაბამისად რაღაცას ვადგენ და ამის შემდეგ ვიყენებ იმ ადამიანზე. უმრავლეს შემთხვევაში, როცა ესეთ საერთო საჯარო გაშლაში და ვიდეოში რამის რაიმეს გაჩვენებთ და გასწავლით, ეს ფორმულები მაქვს საკუთარ თავზე გამოყენებული, როგორც ლაბორატორიის ზაზუნა თუ ვირთხა და მარკვით, ჯერ ჩემ თავზე ვცდი ამ ყველაფერს, ვაკვირდები როგორ მუშაობს, რა შედეგის მოტანა შეუძლია და იმის შემდეგ უკვე ვიყენებ სხვა ადამიანების დასახმარებლად. ასე ჩემოკარგებო, ეს არის სარკე, რომელიც აისხლიტავს ნეგატივს. ეს არის უნებელი თქვენთვის აბსოლუტურად. სარკისებურად, როგორც რასაც მომართავენ თქვენსკენ ნეგატივს, იმას აისხლიტავს და გამომგზავნს უკან.
Cui asarge? O esaris, xuti asoskan shemsgari, xuti nishinskan shemsgari. Polmo isa kanas hagalas kanas isa nu me urdeba. Eseni dar ugurt xedaut sarke sauit, sarke se buratorium xedan. Ertnaira tiki treba. Vinci tkuens mimart, avi toaliti ureba tkuens pxares, ragaț negativ emoțiebs, gigzauni, ceți teba, rame magi uri ceare, vi tkuen rame ziani mugahenot, es pirda piri reisit, recoșetit ca ugzauni sucan, magra mindam holoder tirame gai toalis ținut, holoder tirame gai toalis ținut, პირველ რიგში, როცა ნეგატივს ებრძვის, თუ თქვენზე არის სერიოზული ნეგატივი, ამას ისე ადვილად ვერ მოხსნის. Მაგრამ რა ასე თუ ისე რაღაც შედეგი ექნება. Როდესაც ნეგატიური მაგიური ზეგავლენა თქვენზე და დაიწყებს ეს რუნა მუშა, ეს რუნა ფორმულა მუშაობა, რუნა სკრიპტი, აუცილებლად, ასე ვთქვათ, გაშიფრავს ამ negativism momentans da შეიძლება 90% 95% ეს ადამიანი დაგესიზმრებად თავად ან დაგესიზმრებად მისი ვინმე შინაური ახლობელი ან სულაც ის მაგი ვინც ვისი საშუალებითაც გააკეთა იმედია ბევრს არ დასჭირდება თავდაცვის მიზნით შეგიძლიათ გაიკეთო თქვათ მიდი ხართ ისეთ ხალხმრავალ ადგილას სადაც ძალიან ადვილია ნეგატივის მიღება სულაც არიან ენერგოვამპირები და ასე შემდეგ ეს ფორმულა დაგიცავთ თქვენ მაგან როდესაც თქვენზე არის რამე მაგიური გავლენა და ეს როცა გამოდის ორგანიზმს აქვს თავისთავად რეაქცია აუცილებლად რეაქციაზე მიხვდებით რამდენად ძლიერია თქვენზე ნეგატივი ну гулис рева таубрусхева хвелеба да рагац эсетები ну ძამბეუნაირი раме შეიძლება მოხდეს агрессия დაძაბული ნერვიულობა დაძაბულობა ნერვიულობა და ეს ფიზიკური გამოვლენა აქვს როგორც ეს სიცხის დროს ორგანიზმი ებრძვის დაავადებას და აძლევს ტემპერატურას ადამიანს რაღაც ну ეს მარტივად რო აქვს და მსგავსი ქმედებით ესე იგი ეს ებრძვის იმ ნეგატივს რაც თქვენზეა კიდევ რა მინდა აღნიშნო ამ საკითხთან დაკავშირებით ყოველ წუთს და ყოველ წამს ნუ გამოიყენებთ ნუ ეს რომ გადავა უკვე ხელიდან თქვათ რამოდენიმე დღე ატარებთ ეს დაკარგავს მოქმედებას თუ ხვდებით რომ სახზე ოჯახზეა კონკრეტულად შური ჭორები და ნეგატიური ენერგიების გამოსროლები თქვენს ოჯახზე კონკრეტულად შეგიძლიათ ეს ფორმულა დააწეროთ კარის ზღუბზე თუ არ გინდათ რომ ნემ შეაჩნიოს და გამოუჩდეს ეს შეგიძლია გააკეთოთ სანთლის საშუალებით ეს ცხიმივის ლაქასავით დარჩება სანთლის ესვისა და ის სანთელი დაწვათ მერე იმ აზრით იმის გააზრებით რომ თქვენ არავისთვის ზიანის მიტანა არ გინდათ არავისთვის ტკივილის მიყენება არ გინდათ ზუსტად იგივეს დაუბრუნებთ იმ ადამიანებს აი ეს ხლიტავს და დაუბრუნებთ იმ ადამიანებს ვინც თქვენთვის ავის მსურველია თუ რამე დეტალები დაგაინტერესებთ რა თქმა უნდა კომენტარებში მომწერთ და აგიხსნით ამ ყველაფერს მინდა აღვნიშნო რომ კიდევ გავიმეორო ვინც ვისაც ვიდეო არ მოუსმენია და არ უნახია და ანახლა შემოგვიერთდება არ ხსენდეს ვიდეო სურვილების დღიური პატარა სამწუთიანია მე მგონი ვიდეო რომლის ქვეშაც შეგიძლიათ მიუთითოთ სურვილები რა თემა შეგინდათ ნახოთ იქ უფრო ადვილია ჩემთვის პოვნა იმ ვიდეო კომენტარების და რა შეეხება ეს ჩვენ სახუმარო კონკურს ესეთი თქვით რომ მოდი კონკურსი ხო არ მოვაწყოთ რატომაც არა თუ გამოიცნობთ წარმოშობით რომელი საქართველოს რომელი კუთხიდან ვარ და ჩემი ზოდიაქოს ნიშანს პირველი სამი სწორი პასუხის ავტორს რა თქმა უნდა ჩემგან სრული უფასო გაშლა რა თქმა უნდა როგორც წესი როგორც ვახდენ პირად კონსულტაციებში პირდაპირ ჩართვით ვიდეო თვალით
am sistemas rahat ne tu mehuna ha vinari pirveli da vin meore da vin mesame comentarii mere gamovavlen raut kvat ertiquira ertiquiris manzilzes video o itrialeps da nu albat mihteba zogi erti mogcemt minishnebas chota da khasiatebas da albat ar una ikos dzneli amis gamotsnoba var zalian juti ძალიან თავისუფლების მოყვარე, ვერ ვიტან როცა მზღუდავენ და ჩემნებას, ჩემი ნების დამორჩილება უნდა ვინმეს, ეს ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. Და კიდე რა მინიშნება მოგცეთ ზოდიაქოსთან დაკავშირებით. ჩემზე საშინელი მტერი არ არსებობს. Tu mi-mi-mi-mi-mi-mi simzomam de rat kmaunda, zalian ișuietat gamudivar tsobidan, tu gamuvedi tsobidan, sașin leba, șemilia davatarialo, sakutari tavis mimart, agresia asta, upatiu cemulobas, aragukau, ise zimet, dar tulat, rogor, samas aragukau, cemi ahloblebis mimart, gamuvlenil, porotebaze, negativ zeda, ase șemdek. Vai, imas, vins, ce-mi s-a părut, adamien, ce-i heba. Ai sminișne, ba, mi-a mogut, da, ba, ghisurul, țarma te beps. Mengoni, aruna, i-o surtuli, gamo, sa snobi, drevan de li tema i kneba, piradi urtier, tobebi, da, se ti gegma sa vit tau cere, rasa ki trebs canu fila, i-o zalian pe ursundaru, i-o serti varianti, a gretu ari variante, bismut hounat, stam tom sami dasta gawam zade. Imediat, ragața sașinat grdzeli video, argamova, dacă ide atrăși toaze, de ragața ebze, de ragața ebze, probleme arme, kneba, rogur, cxdeba, holme. Și gidzlia, ta irciut, ta asta, tu intuiția zginda te endot, magram, rogur, cucu emie, ciut, ce-mi scaș lepși, ta vide naris minișneba, rumi hutet, vizia la paraki. Sak itri kneba aseti, partnioris damokidebuleba, urtiertobazia laparaki, ras guanishnebs, minishneba imis mihedvit, sheileba amovides sasiqvarulo urtiertoba, sheileba ubralot simpatia natsnoboba, sheileba samsakhurebrivi, ragats damokidebuleba, moklet urtiertoba adamiantan ikneba ganxiluis tema. Romanșit albat, ragața mizeze bizgam, oaneciu gepareba, tanga dacvetele bavermi ghiriat, amadamien tanga agrzelo tuara urtiertoba, da am videos, da gașli stahmare bit, gawar, coeut, titon, amadamien sradamuki de bulebag, la perdam mimarte, ratknauna situații, neagamam dinare, rauna vicodet, mișse sahe, pesic, tuen rauna vicodet, mișse sahe, brari, sauțile beli, amadamien mișse sahe, promicodet. Da, ghirstuara am adamiantan urtiertobis gagrdzeleba. Da, viceb pirveli variantit, ra tkma unda. Tu ragatsa kide sva dastasats davikhmar. Ar miqvars ese dastebis ertmanetshi areva. Aruci turkuli tu vinme micit da me vici ak gogonebi mequreben romlebmic ra tkma unda chemsavit turkechi arian da gadasarevatician turkuli ena ari imsgausi videoebi magram ragats eseti utsnauri stili aqt gashlis qela dastidan amoiqemen tito tito titos nu es me vera ver miwige es sistema da ver ver gavaketeb da ar gavaketeb imitor me rotsa ushli da dasteps viqeb me vitsi romel dastas rogori khasiati ak da romel qitkhvaze upro konkretulat mipasukhebs da es ertmanetshi sherewa ar vitsi imat tu rogor gamostit me miqvars erti dastit mushaoba da tu rame da sakonkretebeli mak kide da upro rtuli is ari kide sva dastas davamateb magra aravit ar shemtkhovashi sherewa da viqot pirveli variantit. Ra situația și imqopebit dres. Rogori sahis urtiertobazia laparati vnahot. Ra situația și imqopebit dres.
Da, nu ac ძალიან გასაგებია, ძალიან გასაგებია ყველაფერი. აქ არის სასიყვარულო ურთიერთობაზე ლაპარაკი, აქ არის ძალიან დიდი ალბათობით პლატონურ სიყვარულზე ლაპარაკი. ან ერთი პარტნიორი მეორეს არ იცის მეორეს გრძნობის შესახებ, მაგრამ თვითონ არ უტყდება საპასუხო გრძნობაში და ამას აყენებს რატომღაც ეჭქვეშ, ეჭვიც არ, აი რაღაცა მიზეზების გამო ალბათ სჭირდება დრო, მოფიქრება. ძალიან დადებითი, ძალიან კარგი კარტები ამოვიდა. აი თანასწორო თუ შევხედავ თორ სიტუაციას, ესე ჩავიფიქრე, აქეთ ქალის მხარე მეთქი, აქეთ ბიჭის მხარე, მაგრამ ნუ რეალურად შეიძლება ეს მხარეები შეიცვალოს. ამას მიარწყვეტ, ამას ტაროწყვეტს, რა ინფორმაციას მაძლევს. აი თითქოს ეს კიდევ ერთი ალბათობა, რომ ეს იყოს საიდუმლო ურთიერთობა, ასე ვთქვათ, სასიყვარულო, საყვარლების ურთიერთობა, მაგრამ ამას ყველაზე ნაკლებ პროცენტს ანიჭებ, იმიტომ რომ აქ არის ძალიან გულწრფელი სუფთა გრძნობა. ნუ ერთი მეორეს აღიქვავს, როგორც უარს კლავს. მის გაბრწყინებულ, უფრო ფიქრობ, რომ გოგონა აღიქვავს ბიჭს, აი ძალიან ბრწყინვალე პიროვნებად, აი ვარსკვლავი თითქოს გამობრწყინდა, ბედის ვარსკვლავი. ამოდის აქ ჯოხების, კვერთხების მეფე, ძალიან ეფექტური, მომხიბვლელი, აქტიური, ცეცხლოვანი მამაკაცი, რა თქმა უნდა, რომელიც ყველანაირ საზოგადოებაში ყოველთვის ექცევა ყურადღების ცენტრში, იცის ადამიანების მოხიბვლა, ყურადღების მიქცევა თავისკენ, არის ძალიან ღირსეული, არის ძალიან მიზანდასახული. თუ რამე ამოიღო მიზანში, ნუ იმას აუცილებლად გააკეთებს და მიზანს ყოველთვის მიაღწევს. გოგონას აღიქვავს როგორც ყველაზე მშვენიერს, რაც შეიძლება ცხოვრებაში შეხვედრო, და გულწრფელი, დიდი სიყვარული, ძალიან სუფთა. ორივე მხარე, ბევრი რო არ გავაგრძელო, ორივე მხარე არის ერთმანეთის მიმართ ძალიან კარგად დამოკიდებული, დიდი სიყვარულით, დიდი პატივისცემით, მაგრამ რატომღაც გადაწყვეტილებას ვერ იღებთ. არ ვიცი, ეჭვებში გეპარებათ, გრძნობაში გეპარებათ ეჭვი, თუ თლად თქვენს გრძნობებში არ ახართ დამოკიდებული, მაგრამ როგორც ხედავ, ბიჭის მხარე უფრო სიყვარული ბიჭის მხარეს უფრო მეტია, ბიჭის მხრიდან. რატო ვერ იღებთ გადაწყვეტილებას? ალბათ გოგონებისთვის უფრო მისაღები იქნება, მიყურებენ, რა თქმა უნდა, გოგოებიც და ბიჭებიც. გოგონებისთვის მისაღები იქნება უფრო ეს, რასაც გავაჟღერებთ და მიზეზი, რის გამოც ვერ იღებთ გადაწყვეტილებას, არის წარსულში რაღაც უსიამოვნო სიტუაცია, ასე ვთქვათ, თითქოს იმედის გაცრუება. შედარებით, აი შეიძლება ან ბავშვობიდან, ან ასაკითა უფრო ახალგაზრდობაში, ნუ ეხლა არა, აი რაღაცა გარკვეული პერიოდის უკან შეიძლება ყოფილიყო, 1 წელი, 2 წელი, ან უფრო პატარაობაში. ნუ ეს ყველა სიტუაცია ინდივიდუალური იქნება, მაგრამ ეს დღევანდელ სიტუაციას არ გავს, რომ რაღაც ახალი ტრავმა გაქვთ გადატანილი და რაღაცა სერიოზული სტრესები და სერიოზული პრობლემები ქონა, ამასთან ვერ ვხედავ, მაგრამ რაღაცა ეს უსიამოვნო ლაქა დარჩენილი სულში და თითქოს აი ამის გამო თავს იკავებთ,
რო იქნებ ესეც რაღაცა ისეთ იმის მსგავსი აღმოჩნდეს რაღაცა ნუ იმანაც ამანაც იმედი გამიცრუოს მაგრამ აქ ხედავ რომ იმ ყოველ ძველი ურთიერთობიდან გამოსულა ქალი თვითონ აქვს ეს გადაწყვეტილება მიღებული თვითონ გაწყვიტა ურთიერთობა იმ ადამიანთან რომელიც რაღაც გარკვეული სახის უსიამოვნება მიუტანა ახლა არ ვაკონკრეტებს საერთო გაშლაში ყველა ესეთ დეტალს იქნება ძალიან არევდარეულობა მერე და ყველა ვერაღი ქვავს თავისზე Detalii არ ჩაუღრმავდები, მაგრამ უეჭველი ქალი გამოვიდა ურთიერთობიდან გამოვიდა ძალიან ღირსეულად, გამარჯვებული, თავისი ღირსების შენარჩუნებით, ერთი ხელის დაკვრით რომ გადაჭრა ყველაფერი და შეცდომაც არ დაუშვია, გამარჯვება მოუტანა ამან ცხოვრების გზაზე, ნუ არ ღირდა ალბათ ის პარტნიორი იმათ რომ დარჩენილიყო ამ ურთიერთობაში და სწორი გადაწყვეტილება მიუღია და ამიტომ აი ყოფილი ასე ვთქვათ უსიამოვნო გამოცდილების გამო რაღაც ქალი იკავებს თითქოს თავს ამ სიტუაციიდან ამ ურთიერთობის გაგრძელების საქმეს ნუ ურთიერთობის გაგრძელების კი არა აი თავისი გრძნობების და თავისი სიმპათიის გამომჟღავნებისგან თავს იკავებს რას ფიქრობს პარტნიორი ამ ყველაფერზე. Როგორი დამოკიდებულება აქვს მათ სამ სიტუაციაზე, როგორ აღიქავს ამ სიტუაციას. Ну, როგორი ის დამოკიდებულება აქვს და აქ როგორც დავინახეთ, კვერთხების მეფე და მიზანში რომ ამოიღებს, რამეს არაფრით არ მიატოვებს, იმ მიზანს მეთქი და ზუსტად ამის გამოხმაურება მივიღე, გეგმებს აწყობს, აი ფანტაზიებში, თავის უცნებებში გეგმებს აწყობს. როგორ გამონახოს, რა გზა გამონახოს თქვენი გულის დასაპყრობად. Რა საშუალებებს მიმართოს სხვადასხვანაირ ძალიან ბევრ ვარიანტს განიხილავს გეგმებს საწყობს თავის თავში გონებაში როგორი ბრძოლოს თქვენთვის არაპირებს დანებებას ფიქრობს რომ უფრო რომანტიული გამოვლინებებით ჯობია რაღაცა მოიმოქმედოს უფრო ისე აგრესიული ზოგი არის პირდაპირ შეტევაზე გადმოდის რაღაც თითქოს აგრესიულად და ნახრაპამ რა ესე რუსულად რო ვთქვათ მაგრამ ეს რაღაც ის რომანტიული გეგმებს მაგრამ აქტიურ ჩარევას აპირებს ამ ყველაფერში თითქოს რაღაც შეიძლება რაღაც პატარა მომენტი იცდის ელოდება თქვენ პასუხს ელოდება თქვენი მხრიდან ურთიერთობის ემოციების გამომჟღავნებას მაგრამ არაფრით დანებებას არ აპირებს არავითარ შემთხვევაში კიდევ როგორ ხედავს ამ სიტუაციას როგორ აღიქვავს ну რა გითხრათ ამ ურთიერთობას ძალიან სერიოზულად აღიქვავს სერიოზული მიზნები აქვს ვიმეორებ თუ ბიჭი მიყურებს ესე იგი ქალბატონსაც აქვს სერიოზული სურვილები მაგრამ რატოღაც ну ხო გითხარით ეს რაღაცა წარსულიდან ის პატარა რაღაცა უსიამოვნო ისტორია მკვალი დაუტოვა და ამიტომ ვერ იღებს გადაწყვეტილებას რა თქმა უნდა გოგონებისთვისაც ვიტყვი რომ ბიჭი აღიქვავს როგორც დედოფალს საყვარელ ქალს ну აქ ამაზე მეტი რა შეიძლება ითქვას რომ ამოვიდა იმპერატრიცა და ფიალების დედოფალი ну ესე ვიტყვი რომ ქალღმერთად აღიქვავს პარტნიორს და თუნდაც ნელა, თუნდაც დრო დასჭირდეს, არ ანპირებს დანებებას და ეძებს აი ამ ლაბირინთიდან გამოსავალს, როგორ მიიღოს საპასუხო გრძნობა, როგორ მიიღოს თქვენგან აღიარება. ძალიან კარგი ვარიანტია, ძალიან მომეწონა, ღირსეული მამაკაცი ჩანს, ღირსეული ბიჭი ჩანს, ქალიც არ არის ნაკლები.
Miharia Zalian. Da, unda icodet tkven, vinc miqurebs konkretulat tkven am situatsiis shesakheb risicodna saciro. Nu, es aris tkveni partneri, es aris adamiani romelits siquarulis emotsiebs mogita, siquarul emotsiebis zguas mogitant, romelits kosmosia. Teli samqaro ikneba tkventvis, romelits arazros danebdeba, sakmaot materialuratats albat qarat dgas fekhze, zalian ist komfortshi da karg pirobebshi gamqopebt ase vtkvat da amis ar danebdeba, arafit ar danebdeba, rats ar una dro gavides, amoigo mizanshi es qvelaperi da aqs gegmashi ro partneris guli moinadiros, monadirebulits aqs faktiurat, magram ai kontaktze ro gamoginqvanot da miaghtsius aghiarebas. Da, dausvat uqe savolo kitkva, mashin ghirs tu ara am urtiertobis gagrdzeleba. Nu, kha amis shemdeg rats vilaparake, kartsats uar ukitkhot dasqna tken gamoitanet, magram prognozi ra ikneba ghirs tu ara am urtiertobis gagrdzeleba. Rceva modis ak, rceva modis upro, unda gamokhvidet tkveni stagnatsiidan, ase vtkvat, ai is ragatsa titkos shishis, titkos ghalatis shishis, an ragatsa vaida ar gamovides, vaida shetsdoma daushva, nu ai am ასე ვთქვათ, ჩაკეტილი, ჩაკეტილობიდან უნდა გამოხვიდეთ, ამ სტაგნაციიდან უნდა გამოხვიდეთ, უნდა გახსნათ თქვენი გრძნობები. უიმედო, ეს იმ უიმედობა უნდა დატოვოთ წარსულში, ნამდვილად ღირს, თანაც აი სიყვარული ხედავთ, ქალი და მამაკაცი რაც ამოვიდა ამ დასტაზე. Srul ori srulfasovani partneri da es qvelaperi mzardi kidev da kidev upro drota ganmavlobashi rom upro da upro magal safekhurze gadava es grdznoba da urtiertoba upro meti urtiert pativis tsema upro meti siqvaruli. N-am dulat rirs. Nu categoriulat, igi vesi meureps karti, categoriulat, girchevt rom, archevani gaketot, shvatvali chekhvedot, ai es sakutar tavshi dazliot, es apatia, es uimedoba. Da, sva toali ce credut am quelapers. Gada apasut e situație bi, arsulidan gamom dinare kiara, momaval ze ipicrot, perspectiva ze ipicrot, boloșim ze damcea. Zalian kargi variante, eu zalian subukat da sasiam unut, sasakit he. Serum pirul variante, skilut saut. Tu ești ugepare, boda, ti m-a dat mianis cultul pe loba și vinci ceai picret. Ești ugepare, șoret, zalian cargi perspectivi, zalian cargi grdznovit modis adamiani, didi pativis cemit, dar nu ga ușor tchel să se șans. Când a vedit meore variante, n-a fost cu era situația și în cope bitrahte, dar cu înșoris. A care șansi ragața ahlista sa tristis? Magram zalian didi orice opoba. Nu, nu, ხედავ ერთ მხარეს,
ასე მაქვს ჩაფიქრებული ქალბატონების მხარე და ბიჭების მხარე. Რაღაცა საიდუმლო სატარებს ქალი გულში, რაღაცა ტკივილს, რომელსაც არ ამხელს. ბიჭი ვერ იღებს გადაწყვეტილებას, მაგრამ შანსი აქვს ლაპარაკი, თითქოს აქვს ორ ადამიანს ბედნიერების შანსი, ან ცდილობენ ერთმანეთს მისცენ კიდევ ახალი შანსი. ბიჭი ძალიან ძალიან მოწადინებულია, ძალიან სიტყვა მინდა კონკრეტულად იმას ვქნა. აი, მოთვინიერებულია თითქოს ქეთს იდრეკს. თქვენი ღირსების და თქვენი სილამაზის თუ ხასიათის გამწინაშე ძალიან ძლიერი სწრაფვა აქვს, ძლიერი ემოცია და გრძნობა აქვს თქვენს წინაშე, მაგრამ აქ რაღაც ტკივილზეა ლაპარაკი, შეიძლება წარსულზე იყოს ლაპარაკი, როგორც ხედავ წარსულზეა ლაპარაკი. აქ შეიძლება ორი ვარიანტი ამოვიკითხო, შეიძლება ქონდეთ გოგონებზე მაქ ლაპარაკი, წარსულში ძალიან ძიმე გამოცდილება, ძალიან ტკივნეული სიტუაცია, ღალატის და აუცილებლად აი აქ 100%-იანი ვიტყვი, რომ ღალატზეა ლაპარაკი საყვარელზე. ან იმ წარსულის გამო გეშინიათ ახალი ურთიერთობის დაწყება, ან თვითონ ეს ვაჟბატონი იყო მოღალატე. ვერ აკეთებდა არჩევანს, ან შეიძლება ეხლაც არჩევნის წინაშე დგას, მაგრამ შანსი არის. უჭირს არჩევანის გაკეთება თითქოს, ვიმეორებ, ან წარსულის ტკივილის გამო, წარსულიდან გამომდინარე ღალატის გამო ვერ წვეტავთ ამ ადამიანთან ურთიერთობის დაწყებას, ან გაგრძელებას, ან თვითონ ამ ადამიანს აქვს თქვენს წინაშე ძალიან სერიოზული შეცდომა დაშვებული, რაც უფრო მეტი პროცენტია აქ, რო თვითონ ეს ადამიანი იყოს მოღალატე და თქვენი ტკივილის მიზეზი, და ამიტომ ფიქრობთ მისცეთ თუ არა კიდე შანსი. ნუ გასაგებია, თვითონ ამას აქვს სერიოზული ტკივილი თქვენთვის მოყენებული, ღალატს აქვს აქ ადგილი, ოჯახის ღალატს მიყურებს აქ ცოლი 100%-იანი. და ინტერესებს ღირს თუ არა ამ კაცისთვის მეორე შანსის მიცემა. აქ კიდე შეიძლება ერთი ვარიანტი უბრალოდ ყურადღებისთვის, ესე ცნობის მოყარეობისთვის გავაჟღე, რომ თუ მიყურებენ საყვარლები და ინტერესებთ ის მამაკაცი ცოლთან დაბრუნებაზე ფიქრობს არ ფიქრობს, იცოდეთ, რომ აქ არის დიდი ალბათობა, მაგრამ თვითონ ეს გაშლა არის პირადად ქალისთვის, რომელსაც უღალატეს და ფიქრობს მისცეს თუ არა მეორე შანსი. კარგი, ვნახოთ აბა თვითონ ამ ვაჟბატონს მოღალატეს რა დამოკიდებულება აქვს თქვენს მიმართ და აი ამ სიტუაციის მიმართ. დიდი ალბათობით ამ წყვილში არის ბავშვი, ბიჭი, შეიძლება ორი ბიჭიც იყოს, მაგრამ ერთი ბიჭი უეჭველი. ნერვიულობს ბავშვზე ძალიან, განიცდი შვილზე ეს ერთი. ძალიან დაიღალა აი ამ სიტუაციიდანაც თვითონაც, ამ ჩხუბით, აყალმაყალით, აურზაურით. ძალიანაც თანაც აინტერესებს რა ხდება თქვენს პირად ცხოვრებაში, აქ ეჭვიანობისაც აქ ადგილი. რას ფიქრობს ამ ყველაფერზე? მიხვდა თავის შეცდომას, თუ კი ღალატზეა ლაპარაკი. რა თქმა უნდა, ღალატზეა ლაპარაკი. რო გითხრათ, რომ ძალიან განიცდის და ღირებულებები გადააფასა და გამოსწორდა თქო, ტყუილი იქნება.
Tu maris ძალიან პატიო მოყვარე თავად ძალიან ეგოისტი, მაგრამ რაღაცა მოძრაობები აქვს იქით კენრო თითქოს რაღაც შეცდომებს ხვდება, მაგრამ ძალიან წარეთ და ძიმეთ რო ადანაშაულებდეს თავის თავს ეგეთ რაღაცას ვერ ხედავ. Ну, ეგეთია მისი ბუნება, მაგრამ სისტემატიურად ფიქრობს და თავის თავს კი არ ადანაშაულებს, ესე მოხდაო რა. Ბედიაო ესო და ესე მოხდაო. Imas că era picroben roiz, bedi ara idzuleps, rucau idnenda, spakal slugin și ciao, tanen, este avianti arcevania. Ideras picrops, ai șei, gno, bolos da bolos. Nu drem de arcevani scina și ea mai înț. Ki stresis cueșari, stalian seriozul, stresis cueșari, nerviul ops și braz ops, aici ui anubis momente bica ops, magram bolom de arceva ni arga uketebia, picrops, rogor gamoides, gamar džebuli, am situații, dan am isu pelaze didi sadar debeli, dres dreobi, tesaris, rogor gamoides, am situații, dan tu șansi mie cada, situație, helișe uco, arțam sam cu tredzei, tu esu ars, arț picrops ro moa datmos romelime da romelime gaciros tvat am urtiertobashi erti miatovs da meorestan iqos rupasonat magram zalian brazobs brazobs imaze ro es chveni gamarjvebuli es raindi imas knes gamoijires am situatsiashi da archevnis tsinashi daaqenes nu ase ro დასკვნებით თქვენ გამოიტანეთ დღეს დღეობით. Რა თქმა უნდა, სიტუაციები იცვლება, შეიძლება მოვიდეს რაღაც დრო და გაიაზროს თავისი შეცდომები, მაგრამ დღეს დღეობით არ არის იმ განწყობაზე და იმ აზრზე, რომ შეცდომები დაუშვა და საჭირო აირჩიოს რომელიმე ერთი და ერთთან იყოს რუფასოვნად, ვიდრე ითამაშოს ორივეს გრძნობაზე. Ak tu saqvarlebits miqureben da situatsia etsnobat zalyan kargi ikneba ro orivem ertat gaabunzulot tkveni tskhovrebidan da mashin istavlis albat chkua sheileba mashinats ver istavlus kide gamori eseti albatobats aris orivestan tu კპირდებათ საყვარლებისთვის გულის ხმობ და ცნობის მოყარეობისთვის უყურებენ ამ გაშლას, კიდევ ვიმეორებ, აქ კონკრეტულად ცოლზეა ლაპარაკი, ცოლქმის ურთიერთობაზე, ნაღალატევი ცოლის სიტუაცია არის აქ, გაშლა მისთვისაა კონკრეტულად, თუ მიყურებენ საყვარლები, იცოდეთ, თუ გატყუებთ, რომ აი გავშორდები და ესე გავაკეთებ და ისე გავაკეთებ და აი ყველაფერი ცუდად არის და ასეთი და ისეთი დაპირებები და ზღაპრები და ფანტაზიები, იცოდეთ რომ არაპირებს ამის გაკეთებას, არც შეიძლება არც ცოლის მიტოვებას აპირებს და არც საყვარლის მიტოვებას აპირებს, ასე რომ გოგონებო გაითვალისწინეთ ეს მისი სიტუაცია, მისი ფიქრები და შეხედულება ამ ყველაფერზე და მაშინ გადავიდეთ მომდევნო კითხვაზე, რა უნდა იცოდეთ მის შესახებ. Აი დღეს ის რაც არიცით და აუცილებელია რომ იცოდეთ, რა უნდა იცოდეთ ამ ადამიანის შესახებ. Ну ისე არჩევანის წინაშე დგას, მაგრამ როგორც ხედავ, იმაზე მეტად ჭკვიანი და ეშმაკია, ვიდრე წარმოადგენს, ვიდრე სახეს გაჩვენებთ. Arc iseti ubraloa, arc iseti sulelia, nu galati da es pelaperi gasagebia, magram gacilebit metat gonieria, gacilebit metat dabrdzenebulia, gacilebit metat chkuiania, vidre tviton tsarmoachens da amit ra tkma una upro sakhipatoa. Gaithvalistsinot gogoebo, eseti pirovnebaa tkuens tsinashe. Chumchumela eshmage. Ai să vitui, ideu raund aici sodet. Acum cu bedis cera ceareva, mohte baragat ghirebule bebis gada pase baragat sa arcevani, magrame amas mouce, romeli gata sam haris dat moba. Magram ეს არ იქნება თავის გადაწყვეტილება, რაღაც სიტუაცია
შეუხდება ისეთ სიტუაცია, აღმოჩნდება ისეთ სიტუაციაში, რომ თვითონ რაკი თვითონ ვერ იღებს გადაწყვეტილებას, განგება აიძულებს, რომ იღოს ეს გადაწყვეტილება და მოუწევს რომელიღაცა მხარის დათმობა და რომლის შესახებაც უკვე თვითონ ეჭვია ხო აღნიშნე, აი აქ ჩანს, რომ ძალიან ჭკვიანია, ძალიან აზრიანი. შეიძლება ეზოთერიკაშიც ინტერესდებოდეს და ტაროლოგებთან ქონდეს ურთიერთობა, იმაშვებოდეს, რომლისთვისაც აქტუალური არის, რომლებიც გრძნობთ, რომ თქვენი პარტნიორს აქვს ესეთი რაღაცებისკენ მიდრეკილება, უეჭველი გეცოდინება, სამის შესახებ და ეს კიდევ ერთი მინიშნება, რომ გაშლა კონკრეტულად თქვენთვის არის. ელოდება, რაღაცა ინტუიციურად გრძნობს თითქოს, რომ რაღაც უნდა მოხდეს მის ცხოვრებაში და რადიკალური ცვლილებები განხორციელდეს. და ეს თავიზე არ არის დამოკიდებული, აქ უფრო განგების ხელია ჩარეული. კიდე რა უნდა იცოდეთ, ძალიან საინტერესოა. Ну, რა არაპირებს არც თავის იმპერატორის, იმპერატრიცას დათმობას, ჩემი არსად გაუშვებ, ენატრება იმპერატრიცად, რა თქმა უნდა, მოიაზრება მეუღლე. არაპირებს ამის დათმობას, ხო, ენატრება, ფიქრობს, დარდობს. ეს ტუზი გავხსნა. მაგრამ იმეორე მხარის დათმობაც ენანება. Ну, რამდენი წგინდა ამოიღე კარტი და რამდენი წგინა გაშალე, რაკი ერთხელ მოგცა პასუხი კონკრეტულად ამოდის და ამოდის იგივე ადასტურებს კარტები. Да, კარგი, მაშინ ბოლო კითხვას დავსვა, ღირს თუ არა ამ ადამიანთან ურთიერთობის გაგრძელება, საერთოდ ღირს თუ არა პატიება და ურთიერთობის აღდგენა, ვაკონკრეტებ მე ვიძახი ცოლებზებისთვის. Ну, საყვარლები თუ უყურებენ, ესე გაითვალისწინებთ, უბრალოდ საინტერესო ინფორმაცია იქნება თქვენთვის. ღირს თუ არა ამ ადამიანთან ურთიერთობის აღდგენა ან გაგრძელება, ან კიდევ ერთი შანსის მიცემა. ნამდვილად ღირს, ამას მეუნება კარტები. მაგრამ რა თქმა უნდა, თუ თქვენი სურვილი იქნება, იმიტომ რომ მოგიწევთ ძალიან დიდი შრომის ჩადება ამ ურთიერთობაში. ძიმეთ, ნელა-ნელა ურთიერთობა გამოსწორდება, ის ძველივნება აღდგება, სიყვარული აღდგება, მაგრამ გეუბნებით ეს ძალიან დიდი შრომის ფასად დაგიჯდებათ, ეს თქვენი გადასაწყვეტია. ნამდვილად დღეს ბედი თქვენსკენ შემოტრიალდება, სიყვარული ოჯახის სიყვარულში ბრუნდება, ოჯახი ისე სრულფასოვანი ხდება, იქ როგორც შეეფერება ნორმალურ ოჯახს, სიყვარული, სითბო, კომფორტი, ბედნიერება ბრუნდება ოჯახში, მაგრამ როგორც მოგახსენეთ, ამისთვის ძალიან დიდი შრომა დაგჭირდებათ, დიდი მოთმინება, დიდი ნებისყოფა, გადაწყვეტილება თქვენი მისაღებია. მე ვერავის ვერ ურჩევ, რომ მიიღოს თუ არ მიიღოს, მე ვაჟღერებ იმას, რასაც მეუნებიან კარტები. სიმართლე გითხრათ, იმ მონაცემების ფონზე, რაც დავინახე და რასაც ხედავდი, ნუ ამ ადამიანის დამოკიდებულება ამ ყველაფერთან და ამ ადამიანის ხასიათი, ნამდვილად არ მეგონა თუ ესე დადებით პროგნოზს მომცემდა კარტი. მაგრამ ეს ჩემ ხელში არ არის, ჩემი ნება არ არის, გადაწყვეტილება თქვენი მისაღებია და როგორც აღნიშნე, ეს ძიმე შრომის შედეგი იქნება. გადავიდეთ მესამე ვარიანტზე, ჩემოკარგებო. ნახოთ მესამე ვარიანტში ვინ გვესტუმრა, ვინ უყურებს, ვისთვის იქნება განკუთვნილი მესამე ვარიანტის გაშლა. დიდი ბოდიში ერთი წამით სანთელი ჩამიქრა. იმედია უბრალოდ სანთლის ბრალი იყო და არა რაღაცა ისინი არ ამოვა სასწაულები. დღეს მაინც ჩაივლის მშვიდობიანად ჩემი გაშლა. ერთი პატარა ჩეპე უკვე მომივიდა, რა თქმა უნდა, და ამას შეიძლება შეამჩნიოთ ან ვერ შეამჩნიოთ, ვიდეოს გადაბმა მომიწევს.
ნახოთ ახლა რა ხდება. Რა სიტუაციასთან გვაქვს საქმე, წავიკითხოთ, მინიშნება. Acat titkos meore variantis gausi situația modis, titkos meore deba meore varianti, rasa cukure, pirueli karteve, pirueli ve karte amovida, monete bistuzi, șansi, sačukari, sota iseti ucnauri damoki debuleba amodis, sakertmanetis mimart. Da, este titkos, sicuarulit saris, emoțiat. Agat scrutznoba, amurtier toba și magram. Titkos, agat sa princip e bizgamo vertanhm debit. Princip e bizgamo, agat sa și vertanhm debit. Titkos, ai urtier tgamo mritschavi, mothonile bebiga, tertmanetiskan, agat sa isti pretenzie biga, tertmanetanro. Შეუძლებლად ხედავთ ამ ურთიერთობის გაგრძელებას და შეიძლება შეწყვეტილიც გაქვთეს ურთიერთობა უკვე ამ ადამიანთან, ამ პარტნიორთან და მაინც უბრალოდ გაინტერესებთ ის რას ფიქრობს, რა დამოკიდებულება აქვს, ან ღირს თუ არა აღდგენ ამ ადამიანთან ურთიერთობა, ერთმანეთისგან ჯაკეტილები, ემოციას ხედავ, გოგონას მხარეს, რასაც ხედავ, ძალიან ისეთი განათლებულ გონიერ ადამიანთან გვაქვს საქმე, ძალიან ნაკითხ ადამიანთან, შეიძლება იყოს მასწავლებელი, შეიძლება იყოს ძალიან რელიგიური და ეკლესიური, მაგრამ ამასთან ერთად ძალიან უყვარს კომფორტი, კომფორტი ძალიან მნიშვნელოვანია. Კაცი უფრო მონეტების მეფეა, სანდო თავისთავად, მაგრამ აი ეს კომფორტს რაც ქალი ითხოვს, ცოტა ისე ირონიულად უყურებს ამ სიტუაციას, თითქოს ცოტა უფრო როგორ აგიხსნათ, ნუ გონივრულად ართვლის აი ამის ქალბატონის მისწრაფებას კომფორტისკენ და კარგი ცხოვრებისკენ. Თუ ვინმეს უნებურად ვაწენინებ ხოლმე ესეთი გამოთქმებით, რომ რაღაცა ისეთი უსიამოვნო დეტალს გავაჟღერებ, ძალიან გთხოვთ, ნუ მიწყენთ, გადაახედეთ თქვენ სიტუაციას, გადაახედეთ თქვენს საქციელებს, ფიქრებს, იქნება რაღაც ღირებულებები გადააფასოთ და ამისთვის ვარ მე ზუსტად, რომ რაღაცა გზა გაჩვენოთ. ეს აქ ხედავთ ქალს, მაგრამ ეს მომენტში ქალი, იმის გვერდზე ქალზე არ არის ლაპარაკი, აქ არის დამოკიდებულება ერთმანეთთან. Უფრო აი თანხისა, მონეტების მეფე, თანხმის დედოფალი, ცოტა კაპრიზიც რო თქვა, უფრო გონებასთან უფრო მეგობრობს ეს კაცი, ვიდრე გრძნობებთან, კი? თავიანთი თავისებური გრძნობები და სიყვარული ამათაც შეუძლიათ, მით უმეტეს ხმალი, ჰაერი და მიწა ერთად. Აქვთ ამათაც თავისებური სიყვარულის უნარი, რა თქმა უნდა, ყველა შეუძლია სიყვარული, ეხა გამოხატულება აქვთ სხვადასხვანაირი და ემოციები სხვადასხვანაირი, მაგრამ უფრო მერკანტილურია ბიჭი, როგორც ხედავ, კაცი უფრო მერკანტილურია, ძუნწია საკმაოდ და ყველაფერს ძალიან ისეთი მატერიალი, ძალიან მატერიალისტია ეს ადამიანი და ესეთი მიდგომა ყველაფერთან, რომელსაც არ ესმის ქალის ეს კომფორტის სიყვარული და ესეთი მშვიდი ცხოვრების სიყვარული. Ნუ სხვანაირად ვერ დავარქმევ ამას, უფრო თითქოს გვერდში უფრო ესეთი მებრძოლი ქალი სჭირდება, საქმიანი ქალი სჭირდება.
Tam gogonas magali suliereba, tundats religiuroba da ganatleba, amistvis chota eseti zedmeti mat მიიჩნევს კომფორტად და ზედმეტ ბარგად. Აი რაღაც ესეთ მომენტებში ვერ თანხდებით. Მიუხედავთ იმისა, რომ არის ემოციები, მაგრამ შეიძლება ეს ემოციები უკვე წარსულშიც კი დარჩა, ხედა ორ ცხრიანს დამთავრების წკიპზე, აი უკვე რომ უნდა დამთავრდეს ეს ყველაფერი თითქოს, აქ ათიანი გაგრჩება მარტო. ნახოთ კიდე რა ხდება ამ ურთიერთობაში, მინიშნება. Oho. Titkos ak ragatsa intuiciurat grdznobt. Arts kalebi gogoemi miqureben tu bichebi es varianti romlistvis upro misagebi ikneba tkuentvis upro natsnobia ratkma una situatsia da gasarkvevi. Nu vins miqurebs ara mishnoloba gogo tu biche intuiciurat khdeba. Nu vreau răgat sunda moxte, să acți din intuiția asta, ma că la pară că aici mă stând, voi să grăzne baga, cu troes răgat să bediți era stânar, dacă ușire buli igbal stânar, dacă ușire buli ginde argine, răgat sunda moxte, răgat să ganachleba, an samudamu tunda dam tau de, să scoală peribolut certili da esuas, an gadauide să halete, pe zida absolutat gans xoave bul formatși. Da, არის კიდევ ერთი ალბათობა, რომ რომელიღაცა თქვენგანს ინტუიციურად გული გიგრძნობთ, რომ შეიძლება სხვა ადამიანიც შემოვიდეს თქვენს ცხოვრებაში, ახალი სიყვარული, რაღაცა ცვლილებების, სერიოზული ცვლილების მოლოდინში ხართ და ამას ინტუიციურად გრძნობთ ამ ყველაფერს. Კარგი, ვნახოთ ახლა პარტნიორი რას ფიქრობს ამ ყველაფერზე. Რას ფიქრობს პარტნიორი ამ ყველაფერზე? თქვენი ჩაფიქრებული ადამიანიც თითქოს ხვდება, რომ დასასრული ახლოს არის, მაგრამ იმედი აქვს, სადღაც ნაწილობრივ იმედი აქვს. ნაწილობრივ აღდგენაზე ფიქრობს, ამბავს ელოდება თითქოს თქვენგან, მაგრამ ესეც უკვე ხდება, რომ დასასრული ახლოს არის ამ ურთიერთობის, სადღაც თითქოს გრძნობებიც უკვე აღარ აქვს იმდენი. Albat ფიქრობს, რომ ის რაღაც პატარა პროცენტი დარჩა იმის, რომ შეიძლება გადარჩეს ეს ურთიერთობა, მაგრამ ნამეტანი მოწადინებულიც რო იყოს, ვერ ხედავ. Ну, აი აქ უკვე საერთო სურათი ისეთია, რომ ეს ურთიერთობა მიდის დასასრულისკენ და რო თქვა, რომ ძალიან დიდი მტკივნეული იქნება რომელიმე თქვენგანისთვის, ანიმისთვის და ან თქვენთვის. Აქ მაგის ტენდენციას ვერ ხედავ, აი ესე გამოდის თითქოს ზღვაწვეთით დაილიავთ, კოვზით დაილიავთ, აი ნელა-ნელა ეს ყველაფერი დავიდა თითქმის ნოლამდე და აი რაღაცა ის ერთი ზღა დარჩა წვეთი. ალბათ პირისპირ დაჯდომა და საუბარი, რომ ხო, ნუ შეგნებულად, მოდი არ გამოდის არაფერი, ორი დიდი ზრდასრული შეგნებული ადამიანი ვართ და დავშორდეთ ნორმალურად ერთმანეთს, აი რაღაცა მსგავსი შეიძლება დარჩა ეს ერთი პატარა ნავიჯი. Რა უნდა იცოდეთ ამ სიტუაციის შესახებ? Პირველ რიგში უნდა იცოდეთ, რომ ძალა თქვენ ხელშია, ყველაფერი თქვენ ხელშია, თქვენ უკვე ხართ იმ ზღვარზე და იმ ნაბიჯის გადადგმის წინაშე, რომ ეს ყველაფერი დაასრულოთ.
აქ არ არის, აი როგორც აღნიშნე, აქ არ არის რაღაცა ღალატზე, რაღაცა ჩხუბზე, დავით არაბაზე და ასეთ რაღაცებზე ლაპარაკი. აქ არის უბრალოდ ორი ადამიანი, რომელიც რადიკალურად განსხვავდება ერთმანეთისგან და ვერაფრით ვერ უგებენ ერთმანეთს. ქალს ხედავ გაცილებით უფრო მაღალ სულიერ, ძლიერს, მეტად, აი თუნდაც სოციალურ საფეხურზე უფრო მაღლა იდგეს, უფრო ესეთი ღირებულებების მქონე ადამიანს, თავის ღირებულებები გააჩნია, თავის შეხედულება ცხოვრებაზე და უფრო სულიერი, ასე ვთქვათ, მამაკაცი უფრო მერკანტილური. ორი შეუფერებელი ადამიანის ურთიერთობა აქ და ეს ყველაფერი თქვენ ხელშია, შეგიძლიათ ეს ყველაფერი გაწყვიტოთ, მაგრამ რატომღაც არ ვიცი, თქვენც თითქოს აი არ ჩქაროთ სიტუაციის გაშვებას, უნდა იცოდეთ, რომ თქვენ აბსოლუტურად სხვა გზა გელოდებათ, სხვა ნაპირი, სხვა მიმართულება, მინიშნებას გაძლევთ კარტები და ნახოთ კიდევ რას მოიტანს ეს სიტუაცია. აქ უკვე გასაგებიც არის პასუხი ბოლო კითხვის. თუ დიდხანს გააგრძელებთ აი ამ ტკეპნას ერთ ადგილას და არ მიიღებთ გადაწყვეტილებას, ძალიან დიდი ალბათობაა, რომ მიიღოთ რაღაცა სერიოზული სტრესი, სერიოზული ნერვიულობა მოგიწიოთ ამასთან დაკავშირებით და მერე უკვე ძალიან ძნელად გამოხვალთ სიტუაციიდან. კონკრეტულად არ მაჩვენებს აქ, ხედავ ემოციას, მაგრამ აი კონკრეტულად როგორი დამოკიდებულება გაქვთ ერთმანეთზე, აქ სასიყვარულო ურთიერთობა, ნუ შეყვარებულების, აყვარლები თუ ცოლქმარი, ამას არ მანიშნებს კარტები. მაგრამ თუ აი ამ ურთიერთობას გააგრძელებთ და დროზე არ მიიღებთ გადაწყვეტილებას, რაღაცა ძალიან სერიოზული ფაქტის წინაშე დადგებით, დიდი ღალატის, ტკივილის, ან თუნდაც ესეთი მერკანტილური ადამიანიდან აღმოჩნდა, რომ შეიძლება სულაც თქვენი მატერიალური სარგებლობა უნდოდა და რაღაცა გამორჩენის მიზნით და ეს ყველაფერი დაიმსხვრევა ერთი ხელის დაკვრით და აღმოჩნდებით ფაქტის წინაშე და ეს გაცილებით მე ტკივილს მოგაყინებ. თუ ეს ყველაფერი თქვენთვის, ეს სიტუაცია ნაცნობია, რჩევაც გაითვალისწინეთ. აქ უკვე კარტის რჩევა მოდის, რომ დროზე გაწყვიტოთ ეს ურთიერთობა, თუ არა და მერე ძალიან ძალიან მტკივნეული იქნება, გაფრთხილებთ კარტები. Ну, ეკითხები ბოლო კითხვას მაინც, როგორც დაგეგმილი მქონა, ღირს თუ არა ამ ურთიერთობის გაგრძელება. ფაქტიურად პასუხი თავათვე გაგვცა კარტებმა. ტვირთი, მარტოობა, არაფრით არ ღირს, არაფრით არ გირჩევთ ამ ურთიერთობის გაგრძელებას. დროზე შეწყვიტეთ ეს ყველაფერი, რომ ახალი გზა, ახალი ცხოვრება გამოჩნდეს თქვენთვის. კაი, მაშინ ასეთნაირად ვკითხავ კარტებს, აი ამ ყველაფრის შემდეგ თქვენი გზა საით მიდის? დავამატო ერთი კითხვა კიდე, რატი ესეთი კონკრეტული მითითება, საითკენ მიდის თქვენი ცხოვრების გზა აი ამ ურთიერთობიდან გამოსვლის შემდეგ? Ну, გადადიხართ დედოფალში, ცეცხლოვან დედოფალში, ჯოხების დედოფალი, რა თქმა უნდა, კვერთხები ძირითადად კარიერაზე აგებენ პასუხს, კარიერას, საქმე, ძალიან აქტიური, ენერგიული ადამიანი, რომელიც დაიბრუნებს თავის სახეს, იპოვის თავის გზას, თავის საქმიანობას, შემდგარი ადამიანი, ყველაფერს დაინახავს სხვა თვალით, აბსოლუტურად. ახალი ცოდნა, ახალი დიდი ალბათობა, ახალი სამსახური, რაღაცა სერიოზული მიზნებების და ოცნებების მიღწევა. ეს ადამიანი ალბათ ძალიან ნეგატიურად მოქმედებს თქვენზე. მე არ დამიკონკრეტებია, რომ აქ იყო სასიყვარულო ურთიერთობა, ნუ ემოციები ვნახე. აი ხლა ისეთი ისიც ისახება ტენდენცია აქ, რომ შეიძლება საქმიან ურთიერთობაზეც იყოს ლაპარაკი. გარკვეული რაოდენობის ადამიანებისთვის იყოს საქმიან ურთიერთობაზე ლაპარაკი.
გაწოლებდით კითხვა რომ ღირს თუ არა ამ ადამიანთან რა საკან სამსახურის დაწყება ან საერთო ბიზნესის წარმოწყება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ კატეგორიულად არა აი ამ ყველაფრის შემდეგ თქვენ ძალიან კარგი პერსპექტივები გეხსნებათ ცხოვრებაში სერიოზული მიღწევები მიზნები ეს ადამიანი გაფერხებთ თქვენი გზის პოვნაში ამიტომ გაითვალისწინეთ კარტის რჩევა, ვისთვისაც სიტუაცია ძალიან ნაცნობია. დღესამით დაგემშვიდობებით, შეგახსენებთ ჩემთან პირადი კონსულტაციის სურვილებს, შეუძლიათ დამიკავშირდნენ ვიდეოს ქვეშ მითითებულ ნომერზე. მომავალ შეხვედრამდე დიდი მადლობა ყურადღებისთვის.